ცოლისთვის ცუდამინჩი კარგ ხილვადობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ამ ვიდეოში აგიხსნით, როგორ უნდა გამოცვალოთ თქვენი ავტომობილის მინის მწმენდი მარტივად. უდიდესი მნიშვნელობა აქვს მინის მწმენდის ხარისხს. აღიარებული ბრენდის ხარისხიან პროდუქტს გაცილებით დიდი რესურსი აქვს და დიდხანს გემსახურებათ. მინის მწმენდის შეფუთვაზე ნახავთ ინფორმაციას, თუ რომელი მარკის რომელი მოდელებისთვისაა განკუთვნილი აღნიშნული პროდუქტი. Tegeta Motors-ში მინის მწმენდების დიდი არჩევანია. კომპანიის თანამშრომლები მარტივად შეგარჩევინებენ თქვენი ავტომობილისთვის განკუთვნილ პროდუქტს. მინის მწმენდის შეფუთვაზე უმეტეს შემთხვევაში მოცემულია დეტალური ინსტრუქცია, როგორ უნდა დააყენოთ ის თქვენს ავტომობილზე. არასდროს გაწმინდოთ მშრალი საქარი მინა მწმენდით, რადგან ეს აზიანებს მინის მწმენდს. Tegeta Motors-ი გირჩევთ, გამოიყენეთ გერმანული ბრენდის Sonax-ის და ფრანგული ბრენდის Motul-ის სეზონური სითხეები იმისათვის, რომ თქვენი ავტომობილის მინები იდეალურად იწმინდებოდეს. ამასთანავე ხარისხიანი სითხე მინის მწმენდს იცავს. გახსოვდეთ, საუკეთესო ხილვადობა უსაფრთხო მგზავრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია.